ქრონიკულ კიდილებთან ერთად ცხოვრება ძალიან ძიმეა და ამ დროს რა თქმა უნდა გადამწყვეტია იცოდეს ადამიანმა როგორ მოუაროს ამ ტკივილს, როგორ მართოს ტკივილი და სწორედ ეს იქნება ალბათ ჩვენი საუბრის მთავარი კითხვა და მთავარი თემაც ჩვენს შემდეგ სტუმართან, რომელიც უნდა მოვიწვიო ახლა სტუდიაში, ნიკა რთველიაშვილი, ივანე ბოკერიას სახელობის ჰოსპიტალის ანესთეზიისა და კრიტიკული მედიცინის განყოფილების ხელმძღვანელი. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, 19 წლიანი სამუშაო გამოცდილება მიღებული აქვს ანესთეზიოლოგია რეანიმატოლოგიის მიმართულებით, გვიეცდება უკვე სტუმარი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მართლაც ძალიან რთულია, როდესაც ტკივილი არის ფაქტობრივად ადამიანის ყოველდღიურობის ნაწილი. ტკივა თავი, ტკივა ხერხემალი და ეს ხდება ყოველ დღე, ეჩვევა ამას ადამიანი თუ აი როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა მართოს ამ შემთხვევაში ტკივილი. ალბათ სხვადასხვა დროს სხვადასხვა მეთოდი არსებობს. მიესალმები ტელემაყურებელს, უსურვებ უმტკივნეულო დღეს და უმტკივნეულო ცხოვრებას. იერთებით ამ სურვილებში. კი, ტკივილის შესწავლის საერთაშორისო ასოციაციის მიერ ტკივილი განმარტებულია როგორც არასასიან მონოსენსორული და ემოციური განცდა. ძალიან დიდ ნაწილში ეს ტკივილი არის სუბიექტური, მაგრამ იგი აუცილებლად დაკავშირებული არის ქსოვილის პოტენციურ ან უკვე არსებულ დაზიანებასთან. ტკივილი პირობითად შეგვიძლია დავყოთ ორ დიდ ნაწილად. ერთი პირველი ეს არის მწვავე ტკივილი. მწვავე ტკივილის მართვა, ასე ვთქვათ, დალაგებულია. მწვავე ტკივილით შემთხვევაში პაციენტები მიდიან საავადმყოფოში, მას ნახულობს გადაუდებელი განყოფილების ექიმი და იმართება შესაბამისად მწვავე სიტუაციების მართვის შესაბამისად. რაც შეეხება ქრონიკულ ტკივილს, ტკივილი ქრონიკულია იმ შემთხვევაში, თუ იგი გრძელდება ქსოვილის დაზიანებიდან მინიმუმ 3 თვის განმავლობაში ან მეტი ხნის განმავლობაში. ძალიან აქტუალურია საზოგადოებაში ქრონიკული ტკივილი. თქვენს ალბათ გაგიგიათ, ხშირად არის ხოლმე საუბარი კისერი ტკივა, ბეჭი ტკივა. მაგრამ სულ აბრალებენ ამას რაღაცა დაჭიმულობა გადაღლილი, ცუდად ვიჭერი, კონდიციონერი მიღერავდა და სხვა სხვა მიზეზები. ვერ ირჩენენ ვერასდროს. და ეს ძლება პერმანენტულად ხანგრძლივად. მე აქ მოგიყვანთ პატარა სტატისტიკურ მონაცემს 2017 წლის სტატისტიკით. ამერიკის შეერთებულ შტატებში 100 მილიონი ადამიანი განიცდის ქრონიკულ ტკივილს. მათგან 27% წელის ტკივილია, 15 თავის ტკივილი, 15% კისრის ტკივილი, 4% სახის ტკივილი. ანუ რუსში დავაჯამოთ, 50%-ზე მეტი არის ხერხემალთან დაკავშირებული ტკივილი. რაც ასევე კორელირებს საქართველოს შედეგებთან. საქართველოში ამ ხრივ, ამ კუთხით შესწავლა არ ჩატარებულა მასიურად მოსახლეობაში, მაგრამ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, დაახლოებით 10 წელია, 12 წელია, რაც ამ საქმეს აქტიურად ემსახურები, ძალიან დიდი ნაწილი ტკივილებისა არის ხერხემალთან დაკავშირებული ტკივილები. ქრონიკული ტკივილი დაავადებების 77% თვლის თავს დეპრესიულად. ანუ დეპრესიის ყველაზე ხშირი მიზეზი არის ქრონიკული ტკივილი. ტკივილი იწვევს დეპრესიას. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტკივილი იწვევს უძილობას. უძილობა იწვევს ქრონიკულ დაღლილობას, ეს დაღლილობა იწვევს გარკვეული სიცოცხლე აღარ გინდება. კი, რა თქმა უნდა, ანუ პაციენტი, რომელიც მოდის ჩემთან, იძახს რა ტკივა 3 წელია, 4 წელია, 10 წელია და მას არ შეუძლია ამ ტკივილის მართვა, ან სიტყვას ვთქვათ, თუ არ იტვირთება პაციენტი. აი, გაშვები თქვენ ამ დროს, ოცა ამას გეუბნებათ პაციენტს. ჩვენი მიდგომა, კი, ჩვენი მიდგომა ტკივილთან, არა მარტო ჩვენი, მთელ სოფლიოში და ნუ ჩვენც რა თქმა უნდა ჩვენთანაც მიდგომა ტკივილთან არის კომპლექსური. ეს არის მულტიდისციპლინური დარგი, ტკივილის მართვის მედიცინა. მულტიდისციპლინური დარგი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ პაციენტს ქრონიკული ტკივილით, რომელიც მოდის ჩვენთან, ხდება ტკივილის მართვის სპეციალისტი, რომელსაც შემდგომში წერ რას ნიშნავს და რას ასრულებს. ანუ პირველი ხდება ტკივილის მართვის სპეციალისტი. კი, რომელიც პაციენტთან იწევს ნევროლოგს სიტუაციის მიხედვით, მისი ტკივილის ხასიათის მიხედვით, ნევროლოგს, ნეიროქირურგს, ონკოლოგს, პლასტიკურ რეკონსტრუქციულ ქირურგს, ანუ ბევრი სხვადასხვა დარგის მიერ. რომ გაიგოს რა იწევს ამ. კი, რომ გაიგოს რა იწევს ამ. შემდეგ თქვა დაისო დიაგნოზი და გამოვიდა რომ ეს გამოწვეულია. დიაგნოზის დასასმელად, კი, დიაგნოზის დასასმელად მნიშვნელოვანია ის, რომ ერთ სივრცეში იყოს ყველა კვლევა. ანუ აი სხვადასხვა კვლევისთვის სხვა კლინიკაში არ გვიწევდეს გაგზავნა. თქვა თქვა ნეირომიოგრაფიაზე იქ წადი, ტომოგრაფიაზე სხვა კლინიკაში წადი. ანუ პრინციპულად მნიშვნელოვანია რომ ერთ სივრცეში კეთდებოდეს და რაც შეიძლება მოკლე ვადაში დადგინდეს ტკივილის მიზეზი. რეალურად ყველაზე რთული პროცესი ეს არის, რომ ზუსტად იქნეს მიგნებული რაში. ისტორიულად როგორ არის ცით, აი დროთა განმავლობაში
ეს ქრონიკული ტკივილიანი ადამიანები არიან, რომლებიც ყველა ექიმმა მოიშორა იმის გამო, რომ ჩემი არ ხარ, მე არ მეხება, ჩემი ტკივილი არა და ბოლოს დარჩა ხო ანესთეზიოლოგებმა თავიდან დავიწყეთ ამ ტკივილის მართვა, ასე ვთქვა, კვლევა. კი, ამაში აქტიურად ჩაერთნენ პროგრესულად მოაზროვნენ ნეიროქირურგები, ნევროლოგები და დღეს ტკივილის მედიცინა ჩამოყალიბდა როგორც ერთიანი დიდი დარგი, მედიცინის დიდი დარგი, რომელიც ამ საქმეს შველის, რომ რესოციალიზაცია მოხდეს ამ პაციენტებში. მაშემდეგ რაც დიაგნოზი დაისმება და მიაგნებთ, ასე ვთქვა, წყაროს, რა არის გამომწვევი ამ ქრონიკული ტკივილების, შემდეგ უკვე ისმება ალბათ, უბრალოდ უნიშნავთ რაღაც კონკრეტულ მკურნალობას, ხომ ასეა? დიახ. და შესაძლოა რომ ამ ეფექტური მკურნალობის შედეგად ადამიან საერთოდ მოეხსნას ასეთი ტკივილები. კი, რა თქმა უნდა. ასე არის მომენტი, როდესაც აი პირობიდან ასე ვთქვათ, ხალხისთვის მეტად გასაგები რო იყოს ეს ტკივილი არის. ყველაზე ხშირად ხერხემლიდან გამოწვეულ ტკივილი, მათ შორის თავის ტკივილიც, მეორე დიდი ჯგუფი ტკივილების არის, ონკოლოგიური ტკივილები, რომელიც ასევე აქტუალურია და მესამე ჯგუფი არის კიდე ისეთი ტკივილები, რომლებსაც ახსნა ვერ მოეძებნა, შეიქმნა ერთი დიდი ჯგუფი, აი ამ უცნობი ხასიათის ტკივილები და რა თქმა უნდა აქტიურად მიდის ამ ტკივილების ხასიათის გაგებაზე და დიაგნოსტიკაზე და მისი ეფექტური მოხსნის მეთოდებზე. და ეს ყველაფერი ერთობლივად ხდება ერთ წესში თქვენთან ივანე ბოკერიას სახელობის ჰოსპიტალში. კი, არის საშუალება, ყველანაირი კვლევის საშუალება, ყველანაირი სპეციალისტია, თუ ქირურგიული ჩარევა საჭირო, ქირურგიული ჩარევაც რა თქმა უნდა ხდება. და კომპლექსურად, ანუ მარება ყველა რგოლი მოკლედ პაციენტს. დიდი მადლობა, ჩვენ შეკითხვებს ნიკარ თველიაშვილი პასუხობდა. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ჯანმრთელობას.